Strasburgam de gzis gaula ot 26 mai stazara lobulebsats moukhtat. Saakashvilis prezidentobis dros rom samartali ar arsebobda es arakhalia rezhimis tsinaagde kuchashi gamosulebs rom sastikad ustordebodnen eset suakhlis sakartvelos politikuri istoriis natsilia. Stori da amitom iqo rekordulad beuri sakme shesuli evropul sasamartloshi sakartvelodan. Samtsukharva magram vints mashin ebzoda rezhimis dges mattan ertad stilobs kveqnis tsarsulshi dabrunebas. Ase pikroben is adamianebi romlebits mzime ghames nino burjanadze stan ertad idgnen Rustavelis Gamzirze da naționalului mozdraobis regims. Sakutari sicotsqlis pasa daupirisprivnen. 2011 წლის 26 მაისი ახსოვს ყველას გარდა ნაციონალური მოძრაობისა. Პარტიის ლიდერთა ნაწილის ეს დამოკიდებულება მხოლოდ ერთ რამეზე მიუთითებს. Ეს არის პოლიტიკური ამნეზია. Oriata stertmeditlis, odzda huti, odzda eximaesis, parlamentis sinim dinari acțiis, sischliani darbeva. Saakashvilis režimistvis am umdzimes ghames, da mis tragikul shedeks, otxi adamianis dakarbul sitsotskhles, tselsats gavixsenebdit. Rogorc magalit, sadamde sheidzleba mivides zalauplebis dakarguis shishi chepqrobili khelisupali. Რომელმაც კუჩის პროტესტი რომ აღარასდროს ენახა, სამაგალითო დასაჯა აქციის თითქმის ყველა მონაწილე. Ჯერ ერთი ცხვარი ინგლისში არავის არ გაუწყვეტია. გავიხსენებდით, როგორ დაეხმარა მწყემს იმგელს საწადელის მიღწევაში. Politicosi romelit sakutari nabijebit nepsi tu unebliet qovoltvis natsionaluri mozdraobis tsiskulzi asxamda tsqals da dgesa tsxva opozitsiul partiebtan ertad isev mas mieketla da mis politikur avantsiurebshi monatsileobs da es imis sponsorotsa burjanadze ert-erti mtavari motsme iqo 26 maisis sakmeze vano merabishvilis tsinaagdek burjanadzistvis sisqliani ghamis shemokmedi natsionaluri mozdraoba am უკანასკნელისთვის კი ნინო ბურჯანაძე, მაგრამ ეს ყველაფერი არ ყოფილა და თურმე ამაზე უარესი შეიძლება მოხდეს. Რომელ აქციაზე? 2011 წელს 26 მაისს აქცია. არ მახსოვს რა აქციაზე მაუწყებლად. 2011 წელს 26 მაისს რა აქცია გამართა. ნაციონალურ მოძრაობას რომ არ წარმოადგენდეს მისი პოლიტიკური ამნეზიისთვის შესაძლოა დიდი მნიშვნელობა არ რადგან პოლიტიკოსები თუ ჟურნალისტები მათ ყოველთვის ახსენებენ ამ დღეს და ისინი ცდილობენ ან არ ახსოვდეთ ან სხვას დააბრალონ მომხდარი რადგან როცა მიუხედავად ყველაფრისა ისევ სააკაშვილის მსახური ხარ ალბათ ეს პოზა ამ სიტუაციაში ყველაზე მოსახერხებელია სამარცხვინო განცხადებაა და უბრალოდ ასეთ ადამიანს მე ვფიქრობ რომ საერთოდ თავის გამოყოფის უფლებაც კი არა აქვს პოლიტიკურ არენაზე იმიტომ რომ თუ მას როგორც მინიმუმ არ ახსოვს ქვეყნის უახლესი ბოლო 10 წლის განმავლობაში მომხდარი მოვლენები, მას რა უნდა საერთოდ პოლიტიკაში, მაგრამ ის ადამიანი, ვისაც თქვენ ამბობთ, ისეთ პოლიტიკურ ძალას წარმოადგენს, რომ რა თქმა უნდა, მას ურჩევნია, რომ 26 მაისი არ იყოს საქართველოს ისტორიაში, კონკრეტულად 2011 წლის 26 მაისს გულისხმობ. Burjanadzis politikur tsasulshi bevri paradoksia. Eset morigia da albat arts ukanaskneli. Rotsa mistvis samartskhino ganzkhadebis avtortan ertad politikuri arenis ert mkhares imqopeba. Dges gutsphela da ambobs, rom zalia ghiziandeba rotsa 26 mayis gaimtarebul movlenebze pasukhisgeblobas. Akhla misi politikuri mokavshireebi isev masakisreben da tan rusul spetsamsakhurebtan kavshirebsats akhseneben. Sakartvelos mokhalakheebi tsdilobden tavianti kveqnis damoukideblobis დღესადმი მიძვნილი აღლუმი ჩაეშალათ და ამისთვის იყვნენ კავჭირზე ჩვენი მტრის რუსეთის სპეცსამსახურებთან. იცით ხო, ვისაც ელაპარაკებით. ყოველას აზრი არ მაინტერესებს. ბოლოკლოებით ნინო ბურჯანაძე 1%-იანი რეიტინგის მქონე პარტიის ლიდერია და ისიც მართალია, რომ მას ყოველას აზრი არ აინტერესებს. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ქვეყანაში ნებისმიერი მცირე კრიზისას რუსეთს რომ მიეშურება, ასე იყო სულ ახლა ხანს და ასე იყო 2011 წლის 26 მაისამდე და რა მიზანი ამოძრავებდა ესეც არაზრუს დაუმალავს. ვაპირებდი კენჭის ყვა საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობაზე და მე მჭირდებოდა ზუსტად მცოდნოდა რა შემიძლია შევბირდა მე საკუთარ ხალხს. Შედეგი, რომელიც ამ ვიზიტებმა ბურჯანაძეს მოუტანა ნულოვანია. Და რომ არა 26 მაისი და ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ამნეზია ცხადია, ის არც არავის გაახსენდებოდა.
რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობას ეკისრება მთლიანად პასუხისმგებლობა და მიხეილ სააკაშვილს იმაზე, რაც მოხდა 26 მაისს. Არ ფიქრობს, რომ მომხდარში მისი წვლილი პასუხისმგებლობაცა. Როცა გაფრთხილება ჩააბარეს, მაგრამ არც აქციის დაშლის და არც სხვა ტერიტორიაზე გადატანის გადაწყვეტილება მიიღო. Რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლთა გულწრფელი პროტესტი შეატოვა ხელისუფლებას, რომელმაც საკუთარ ხალხს მოუწყო 7 ნოემბერი, სამართველოს შენობასთან აქციის დარბევა. Ციხეში აწამებდა ადამიანებს, კერავდა საქმეებს, იღებდა ადამიანის პირადი ცხოვრების სამსახველ კადრებს და შემდეგ მას კასრებში იარაღთან და დასაშლელ ადამიანთა სიასთან ერთად ინახავდა. Მიუხედავად ამ ყველაფრისა, გურჯანაძე დღეს მაინც ამტკიცებს, რომ მას არ შეეძლებოდა ცოდნოდა, რომ აქციას ასე სასტიკად დაარბევდნენ. Veramin ვერ წარმოიდგენდა იმას, რომ ხელისუფლება ადამიანებს და თავის მოქალაქეებს სასიკვდილოდ გაიმეტებდა. 26 მაისის ღამეს უამრავი ინფორმაცია ჰქონდა, რომ შესაძლებელი იყო, რომ სასტიკად დავერბიეთ. ლუკა კურტანიძე მაშინ სახალხო კრების ერთ-ერთი ლიდერი იყო. Ამბობს, რომ ის, რაც მაშინ რუსთაველის გამძირზე მოხდა, ადამიანთა გულწრფელი პროტესტის ლოგიკური დასასრული იყო იმ რეჟიმის პირობებში, რომელიც ხავს ეჭიდება და ხელისუფლების შენარჩუნებას ცდილობს. Როცა მომხდარი ახსენდება და ხედავს, სადგას ახლა ბურჯანაძე, ემოციებს ვერ მალავს. ჩემთვის მიუღებელია იმ ადამიანების გვერდზე ყოფნა, ბოკერია, უგულავა და აი ეს მთელი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც დღესაც აგრესიით გამოირჩევა, რა კურსით მოემსახურები ჩემს სამშობლოს. მე ასე მესმის, ქალბატონო ნინო, პოლიტიკა რა არის ჩემი სამშობლოსთვის. Მე ჩემი ძალიან მარტივი პოლიტიკა მაქვს, რომელიც არის უღალატობაზე, სამშობლოზე და ერთ იმ ყველაზე დიდი რაც არის ღირებულება, ეს არის მემსახურო ჩემს სამშობლოს ყოველგვარი დათმობების, ყოველგვარი მოლაპარაკების და მით უმეტეს დამნაშავესთან გვერდზე ჯდომით, რომელიც არის თანადგომა იმ რეჟიმის, რომელიც ჩვენთვის მიუღებელია. კურტანიძისგან განსხვავებით ბურჯანაძეს სხვა მორალი აქვს. Morali, რომელიც საშუალებას აძლევს საკუთარ მეხსიერებაში დიდი ფარდა დაუშვას და შეეცადოს მაინც რომ დაივიწყოს. Ის, რასაც თავად წარსულის ჩრდილები მუდმივად ახსენებენ, თარიღი, რომელიც ასე ძალიან უნდათ რომ სხვისი ბრალი იყოს და აღარც თავად ახსოვდეთ და აღარც სხვებს.